მოგესალმებით ჩემო კარგებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დილა მშვიდობის, დილა წარმატების და დილა ბედნიერების ქონოდეთ. მინდა მოგაწოდოთ მთელი დღის პროგნოზი რამდენიმე არკანით. ნახოთ აბა როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, კარიერასთან, ბიზნესთან, ფინანსებთან დაკავშირებით, თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, და თქვენი ჩანაფიქრი დღევანდელ დღეს. ნახოთ, როგორი იქნება დღევანდელი დღე. აი ამ ყველაფერზე რა ინფორმაცია იქნება ტაროს. პირადი ურთიერთობა. გამოჩნდა პიროვნება. ეს გაშლა ეკუთვნის ორივე სქესის წარმომადგენელს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. მამაკაცებისთვის გეტყოდით, რომ თქვენ გაძლიერებული ჩანხარ, თქვენი სურვილები ქალბატონის მიმართ ჩანს, ძალიან ისეთი ძალიან მიმზიდველი ხართ, ძალიან ქარიზმატული ხართ და ვნახოთ აბა რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული ქალბატონი თქვენზე. რას ფიქრობს? თქვენ წარმოიდგინეთ ბედია. ბედზე არის ლაპარაკი, ბედზე. სურვილი ჩანს და შეხვედრაც. თქვენ დგავთ პირველ ნაბიჯს. ნახოთ მისი მხრიდან გრძნობები ნახოთ. მისი მხრიდან გრძნობები ნახეთ, როგორი გახარებულია და ბედნიერი. აი, გახარებული და ბედნიერი ჩემო კარგებო. ეს რაც შეეხება მამაკაცებისთვის. ახლა ნახოთ ქალისთვის, ქალბატონებისთვის. პირადი ურთიერთობა დღევანდელი დღისთვის. როგორ ხედავს ტარო, ოქროს ტარო, ჩვენი ოქროს ტარო, როგორ ხედავს დღევანდელ ინფორმაციას პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? მოგახსენებთ მამაკაცებისთვის, ეხლა ქალბატონებისთვის მოგახსენებთ. ქალბატონებისთვის როგორია დღევანდელი პირადი ურთიერთობა თქვენი? თქვენ ნახეთ როგორი მდგომარეობა, ვერ გადაგიწყვეტიათ, რაღაც ეჭვებია, ასე არის თუ ისე არის, თქვენ თავს ეკითხებით, ნეტა რატომ არის ასე, ნეტა რატომ არ მოდის, ნეტა რატომ არ მკითხულობს, ნეტა რას ფიქრობს. აი რაღაც აი ესეთი კითხვები გებადება საკუთარ თავში. აბა ნახოთ რას ფიქრობს. ეს ძალიან ესეთი ზოგადი გაშლა, საჯარო გაშლა, ასე ვთქვათ, და შეიძლება არც რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, ამიტომ ძალიან გულთან ნომიიდანთ. აი აქ ამოვიდა სამართალი და ვნახოთ აქ რაღაცა დაფარულია ინფორმაცია და რას ფარავს ეს ინფორმაცია ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, შევხედოთ აბა. უი, ეს პიროვნება ამოვიდა, თქვენი გულის წორი, ასე ვთქვათ, ძალიან განერვიულებთ, თქვენს ემოციებზე თამაშობს, შეიძლება ითქვას თქვენს გრძნობებზე თამაშობს, იმიტომ რომ თვითონ შეუმდგარი პიროვნება, თვითონ ერთობა ამ ურთიერთობით შემოკარგო. ვნახოთ აბა, ეს ერთგვარი განსაცდელია თქვენთვის, ერთგვარი გამოცდაა თქვენთვის, რომ რაღაცა უნდა ისწავლოთ, რაღაცა უნდა დაინახოთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ, გაგრძელება ამ ურთიერთობის გაგრძელება. თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს არის ტიპიური გამოცდა სამყაროს მიერი, თქვენი სულის, თქვენი გამძლეობის, თქვენი გრძნობების გესმით, ურთიერთობა, რომელიც რაღაცას ძალიან მნიშვნელოვანს გასწავლით, იმაზე მეც, ვიდრე თვითონ ურთიერთობაა და თვითონ აი ამ ურთიერთობის გაგრძელება, ვთქვათ. უფრო მეტი უნდა მიიღოთ თქვენ ამ ურთიერთობიდან და სულიერად გაიზარდოთ გესმით, რომ შემდეგში გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი, გაითვალისწინოთ და არ მოტყუვდეთ. აი ასეთი სიტუაცია ქალბატონებისთვის. ვნახოთ ახლა, ძალიან რომ არ დადარდიათნენ ქალბატონები დღევანდელი დღის აი ამ ინფორმაციით, მათვის მოკლედ შევეკითხები დღევანდელი დღის გადასახედიდან, რა მოელით მათ აი ამ ურთიერთობის მერე. ზოგადად საერთოდ მომავლის პირადი საკითხები. აბა ვნახოთ, როგორი იქნება თქვენთვის. დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს? ბავშვო, ამასთან არ გაგიმართლათ, რა მოხდა მერე? ხდება ხოლმე. ეს გაყვებათ თქვენ, ეს გრძნობები, ეს დარდი გაყვებათ და ეხლა ნახეთ რა გითხრათ მე თქვენ. რაც შეიძლება მალე გამოდით ეხლა ამ სევდიდან,
რაც შეიძლება მალე გამოდით ამ დეპრესიიდან, იმისათვის რომ კარები გახსნათ და ახალი შემოვიდეს. Ну შეუშლით ხელს. Ну შეუშლით. Ай თქვენ გიყურებთ ახალი ბედი, ახალი პიროვნება, რომელიც უბრალოდ ელოდება თქვენს გამოდარებას, თქვენს აი გამოსვლას, აი ამ ნეგატიური ველიდან, რომელიც ქონდათ თქვენ აი წინა ურთიერთობაში, გესმით? თქვენ გელოდებათ ახალი ურთიერთობა, გაიღიმეთ, პოზიტიურად განეწყვეთ და დაელოდეთ, როდის შემოვა ახალი პარტნიორი და ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს პარტნიორი, ახალი. ახალი პარტნიორი მოდის სიხარულით, ბედნიერებით. თქვენ იქნებით ბედნიერი და იტყვით მერე, რომ რატომ შეაკალით თავი იმ წინა პარტნიორს, როცა ასეთი ბედნიერება გელოდებოდათ. აი ამ სიტყვებს იტყვით, ჩემოკარგებო. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ეს არგანი შეინახოთ. ასე რომ არავისზე არ ღირს ნერვიულობა არც ერთ მამაკაცზე და მამაკაცებისთვისაც კიდევ არც ერთ ქალბატონზე არ ღირს ესეთი თავგადაკლული ნერვიულობა. ცხოვრება გრძელდება, ვისაც არ უნდა, ის გადის ჩვენი ცხოვრებიდან, ვისაც უნდა, ის რჩება. ვისაც უნდა ვართ, ის რჩება ჩვენს გვერდით, ვისაც არ უნდა, ის გადის. არ უნდა გავეკიდოთ. ეს არის ცხოვრება. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, დღევანდელი დღის. დღევანდელი დღის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მამაკაცებისთვის. მამაკაცებისთვის აქ ესეთი სიტუაციაა. თითქოს არეულობაა თქვენ საქმიანობაში, არეულობაა. ახლა შეიძლება თქვათ, რომ მე თვითონ ვარ არეული, ხო? ეს კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ვისაც ეხება ეს ინფორმაცია, იმისთვის ვსაუბრობ. თქვენს ფინანსებში, ფინანსურ მდგომარეობაში არის რაღაც არამდგრადი სიტუაცია. მერყეობა, ნერვიულობა, არ ხართ კმაყოფილი, როგორც მიმდინარეობს თქვენი საქმიანობა. ვნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები. დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ აინახეთ? არ იცით როგორ მოიქცეთ, რაღაცა ჩიხური მდგომარეობა, თქვენი ემოციები ჩანს. რატომ ხართ ზურგით შექცეული, მიქცეული ტაძრის მიმართ? რატომ არ გახსენდებათ, რომ ტაძარში შეიარო და სანთელი დაანთოთ? რატომ არ გახსენდებათ? ერთი თეთრიც რომ იშოვოთ, ჩემო კარგო, იმისთვისაც მადლობა უნდა თქვა სამყაროს მიმართ. თქვენ კიდე საერთოდ არ გახსოვთ არც სამყარო და არც ტაძარი. ვნახოთ აბა შემდეგ როგორ გაგრძელდება ეს ამბავი. ეს ამბავი. კი, მოტრიალდება თქვენი მდგომარეობა. მოტრიალდება თქვენი მდგომარეობა და სხვადასხვა აი ეს ახლანდელი სიტუაცია ძალიან ჭკუის სასწავლებელი იქნება თქვენთვის, მამაკაცებო. ეს რაც შეეხება მამაკაცებს, ახლა ქალბატონებს. ქალბატონებისთვის დღევანდელი დღის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, დაწინაურება, ხელგასის მომატება, პოზიციის შეცვლა, ახალი სამსახური და ასე შემდეგ. ნახოთ როგორ ხედავს ტარო. როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. ქალბატონებისთვის. დღევანდელი დღის სიტუაცია, ქალბატონებისთვის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ახალი სამსახური, პოზიციის შეცვლა, ხელფასის მომატება. შვენიერი კარგი ენერგეტიკა ჩანს ქალბატონებისთვის. დაწინაურებაც არ არის გამორიცხული და რაღაცა კარგი სიახლე. ნახეთ, მიზნის მიღწევა. მიზნის მიღწევა, რასაც დიდი ხანი ელოდებით, დადგება ეს დრო. და შეიძლება აი ძალიან მალეც მოვიდეს აი ეს. ძალიან მალეც შეიძლება მოვიდეს აი ეს თქვენი, რაც გინდოდა თქვენი ჩანაფიქრი. აი ნახეთ. თქვენი იმედი, თქვენი გეგმები, რომელიც მზად ხართ, რომ იყურებით შორ გზაზე, უყურებთ თქვენს მომავალს და აგრეთვე უნდა გაითვალისწინოთ კიდევ ერთი რაღაცა. ჯერ ერთი საქმე არ გაქვთ დამთავრებული. რა არის ეს საქმე? რაღაც ერთი საქმე გაქვთ მოსაგვარებელი, მოსაწესრიგებელი და მხოლოდ შემდეგ წამოვა აი ეს ნაკადი, ის წარმატების ნაკადი. რაღაც არის, რაღაც ერთი საქმე გაქვს მოსაგვარებელი.
და ისე მოდის თქვენკენ წარმატება ფინანსური, შეიძლება ეს იყოს დაწინაურება, შეიძლება ეს იყოს რაღაცა პოზიციის შეცვლა უფრო კარგისკენ, აი. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი და შეინახოთ. ეს ავიფარებ ჩემი დეკოლტე რომ გამოსცეს. ხო. კარგით, ეხლა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, ნახოთ აბა დღევანდელი დღის ჯანმრთელობის პროგნოზი. დღევანდელი დღის ჯანმრთელობის პროგნოზი როგორ ჩანს? ჯანმრთელობა, ჯანმრთელობისთვის რაღაცას აკეთებთ. თითქოს ფულიც იხარჯება. მაგრამ ჩანს შრომის უნარიანობა, ენერგია, მხნეობა. გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ჯანმრთელობის თემა, აი ნამდვილად ჯანმრთელობის თემა გაქვთ მოსაწესრიგებელი. აი აქ ჩანს ცოცხალი და მკვდარი წყალი. მკვდარი წყლები, რომლებიც არის საჯანმრთელო, ასე ვთქვათ, ჩვენი ორგანიზმის გამოსაჯანმრთელებლად. ცოცხალი, უკვდავების წყალი, გესმით? თქვენი ჯანმრთელობა საჭიროებს განახლებას, მიხედვას, ყურადღების მიქცევას. ამიტომ ეს გაითვალისწინეთ დღევანდელ დღეს. შეგიძლიათ მიხვიდეთ ექიმთან და უშვათ რაღაც ესე შემოწმებაზე, რადგანაც არა. წელიწადში ერთხელ კულტურული ადამიანი უნდა მიდიოდეს ექიმთან და იკეთებდეს სისხლის ანალიზს. უნდა დაინტერესდეს, როგორ არის მისი ჯანმრთელობა, ხო? უნდა მიაქციოთ სულის ტაძარს, აბა არ უნდა მივაქციო ყურადღება, ხო? ნო, სულის ტაძარს. როგორ შეიძლება ისე? როგორც სულზე უნდა ვიზრუნოთ, ისევე ჩვენ სხეულზე, სულის ტაძარზე. ჩვენ სხეულს რომ რამე დაემართოს, სულიც დაიკარგება და გაფრინდება ცაში. ასე რომ მიაქციეთ საკუთარ ჯანმრთელობას ყურადღება, ჩემო ძვირფასებო. და დღევანდელი დღის ჩანაფიქრი, უი, ჩემი ბეჭედი დამავიწყდა, დღეს გამეკეთებინა. ხო, დღევანდელი დღის ჩანაფიქრი, ვნახოთ აბა, როგორ წარიმართება თქვენი დღევანდელი დღის ჩანაფიქრი, ნახოთ. ვისაც რა გაქვთ დღეს ჩაფიქრებული. ვისაც რა გაქვთ დღევანდელ დღეს ჩაფიქრებული, ნახეთ, კოშმარიდან გამოსვლა ჩანს აქ. რაღაცა, აი კოშმარული სიზმრიდან რო გამოვა ადამიანი, აღც არასასურველი სიზმრიდან, ხო? აი რაღაც აი ესეთი ახალი ეტაპი ეწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც კარგი ეტაპი. და აი ამისი მინიშნებები არის უკვე დღევანდელ დღეს. ეს რა ხდება აქ? ხო, თქვენი ემოციები. თქვენი ემოციები, მაგრამ თქვენს ემოციებზე უკვე მაღლადგებით, იმიტომ რომ აქ ჩანხართ როგორც დედოფალი, ხო? თასების დედოფალი. ემოციური ქალბატონი, ემოციური ადამიანი, რომელიც უნდა დადგეს ამ ემოციებზე მაღლა. ემოციები, ეს არის ჩვენი დამთრგუნველი, როგორც ენერგეტიკულად, ასევე ფიზიკურ დონეზე დამთრგუნველი. ამიტომ ემოციები არ გვინდა. რაღაცა თავდება, მოკლედ. დღევანდელი დღის ჩანაფიქრი. დღევანდელი დღის ჩანაფიქრი, რაღაცა მთავრდება, დღეს ირკვევა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ირკვევა, რასაც ამდენი ხანი ელოდებოდით. შეიძლება ეს არ იყოს ისეთი სასიამოვნო რაღაცა ინფორმაცია, მაგრამ ვნახოთ აბა, რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი, თქვენ ხო იცით არა? ვნახოთ რა მოყვება ამას. რა მოყვება ამას? Ну, რაღაცა გარკვეული პერიოდი იქნებით ცოტა ხანს ესეთი როგორც დამკვირვებელი. ნახეთ, რაღაც საინტერესო, შეიძლება საინტერესო პიროვნება მოდის თქვენ ცხოვრებაში, ან და ხელმძღვანელი პიროვნება, ხელმძღვანელი, რომელიც ძალიან ისეთი კომპეტენტური პიროვნება, დაკავშირებული ეს ემოციებთან და ნახოთ, და ტუზები ამოდის, ტუზები, ნახეთ, თქვენს ემოციებზე გამარჯვება. თქვენს ემოციებზე გამარჯვება და კარგი გამარჯვება ჩანს, იცით? მიზნის მიღწევა ჩანს. რაღაცა მიმართულებით. რახმით ჩაიარა ახლა ამან. მოკლედ, აი ორი ტუზი ამოვიდა.
თქვენი ემოციების განეიტრალება ხდება აი ამით, აი ამ ტუზით. ასე რომ ეს აღარ გვინდა და დავტოვოთ აი ეს. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. შეიძლება ერთი მხრივ იყოს რაღაც ცოტა მტკივნეული, მაგრამ მეორე მხრივ რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი და იწყება კარგი. ხომ გესმით? კარგი იწყება თქვენთვის სასიკეთო, თქვენთვის საბედნიერო იწყება. აქ ამოვიდა თასების მეფე, აქ ამოვიდა ტუზების კვერთხი. აი ეს არის თქვენი. როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. დასკრინეთ, შეინახეთ. დღევანდელი დღე მართლაც კარგი იქნება. რაღაცა ძველი მთავრდება და ახალი იწყება. რაღაც სასურველი იწყება, რაღაც განახლების პერიოდია, იცით, განახლების. თქვენი ჯანმრთელობაც ესე ჩანს, მისახედია თქვენი ჯანმრთელობა. დროულად მიაქციეთ ყურადღება. როგორც საპროფილაქტიკოდ, ისე მიდით თქვენთან, არაფერი არ გიჭირთ. მიდით მიაქციეთ თავს ყურადღება, გაუფრთხილდით თქვენ სულის ტაძარს. აი ნახეთ და მოვიდა კიდევაც პარაცელსი. პარაცელსი ჩვენი მკურნალი, ხო? ჩვენი ზეციური მკურნალი. აა ტაროში. ქვია პარაცელსი. ჯადოქარი. რომელსაც შეუძლია ყველაფერი ერთპიროვნულად გადაწყვიტოს. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. აა თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, რომელზედაც მოგაწოდეთ დღის ინფორმაცია ყველა მიმართულებით. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, პირადი ურთიერთობა, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი და ზოგადად საერთოდ აი ამ დღის გადასახედიდან როგორ იქნება, რა იქნება მომავალში. ყველაფერი კარგად იქნება, არ ინერვიულოთ არაფერზე. გაწონასწორდით და შეინარჩუნეთ სამყაროს აი ეს ოქროს პრინციპი, ოქროს შუალედი. გამოასხივეთ სიყვარული, გადაეცით სხვას ეს სიყვარული, იყავით მომთმენები, იყავით მიმტევებლები და იყავით მოსიყვარულეები. ასეთი მიდგომით თქვენი თავიც განიკურნება, სხვაც განიკურნება და სამყაროც გასუფთავდება აი უარყოფითი ენერგიებისგან, რაც ჩვენგან გამოსხივდება, გესმით? და ჩვენ რომ გავუშვებთ სამყაროში აი ამ სიყვარულის ენერგიას, უკვე გამრავლდება ეს სიყვარულის ენერგია, ეს პოზიტიური ენერგიები, ეს მაღალ ვიბრაციული ენერგიები და მეორე უფრო ნაკლებ, ბევრად ნაკლები იქნება აგრესია, ბოროტება ჩვენს ულამაზეს პლანეტა დედამიწაზე და დაისადგურებს სიყვარული და წარმოიდგინეთ რა ბედნიერები ვიქნებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, პერსონალურად აროს გაშლა 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და წარმატებული და ბედნიერი დღე და დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.